ანგარიშვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან თქვენდელ პასუხებზე. ჩვენი უფლება ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა ინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხებს. პირდაპირი საუბარი ეკატერინეს თემაზე. მაესტროზე. საღამოშვიდობისა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. როგორი იქნება ქვეყნის მთავარი კანონი, რომლის მორგებასაც ოპოზიციის აზრით ხელისუფლება ცდილობს? ამ შეკითხვაზე საბოლოო პასუხს ვენეციის კომისიის თავმჯდომარის ვერდიქტის შემდეგ ელოდნენ. თუმცა ბოლო ინფორმაციით ბუკიკიო თბილისს აღარ ეწევა. რეკომენდაციას კი ახალი ქართული კონსტიტუციის ავკარგიანობაზე ვენეციის კომისიის სხვა წევრებისგან შევიტყობთ. ვენეციის კომისიის წევრების ვიზიტამდე მსჯელობა პოლიტიკურ წრეებში გრძელდება. ოპოზიციის ნაწილი ხელისუფლებას ხვდება და საკუთარ ნეგატიურ პოზიციას აფიქსირებს. ნაწილი კი ასეთ შეხვედრებს უშედეგოდ მიიჩნევს. რესპუბლიკელების აზრით, სააკაშვილი და კონსტიტუცია საერთოდ შეუთავსებელი ცნებებია, განსხვავებით პარკებისა და შადრევნებისგან, რომლებიც პირდაპირ სააკაშვილის სახელს უკავშირდება. შეეგუება თუ არა საქართველოს პრეზიდენტი თუნდაც მასზე მორგებული კონსტიტუციის ჩარჩოებს, რატომ აძლევს ახალი მოდელი პირველპირებს ხელისუფლების ბოროტად გამოყენების საშუალებას და რამდენად ესმის მოსახლეობას ქვეყნის მთავარი კანონის მნიშვნელობა. ამ თემებზე რესპუბლიკური პარტიის ლიდერთან დავით უსუფაშვილთან ვისაუბრებთ. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენი სტუმარი იქნება ყოფილი სახელმწიფო მინისტრი კონფლიქტების მოგვარების საკითხებში გოგა ხაინდრავა, რომელთანაც ვისაუბრებთ იმაზე, უნდა მოვაწეროთ თუ არა ხელი აფხაზებთან ცეცხლის განუახლებლობის შესახებ ხელშეკრულებას და რა შესაძლებლობები გაუშვით ხელიდან 2008 წლის აგვისტომდე. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია დავით უსუფაშვილი. ბატონო დავით, მოგესალმებით, თქვენ დღეს პირველად ხართ პირდაპირ საუბრის სტუმარი. საღამოშვიდობის, გილოცავთ სეზონის განახლებას. დიდი მადლობა. დღეს ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ თბილისში აღარ ჩამოდის ვენეციის კომისიის თავმჯდომარე, თუმცა ოფიციალური ვერსია თუ რატომ არ ჩამოდის ის საქართველოში ჯერჯერობით არ გავრცელებულა. თქვენი აზრით, რა შეიძლება მისთვის შეეშალა ხელი ამ ვიზიტის დროს? ჩვენთვის უცნობია კონკრეტული მიზეზი მისი ვერ ჩამოსვლის. ამის თავობაზე ალბათ იქნება ოფიციალური განცხადება თავად ვენეციის კომისიის მხრიდან. მაგრამ თქვენ ისება თუ იქნება მაინც მოსახლეობას ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ უთხრათ რა არის და ვინ არის ვენეციის კომისია, ამიტომ დღეს რამოდენიმე მოქალაქემ მკითხა ქუჩაში. მოგეხსენებათ, ვენეციის კომისია ეს არის ყველაზე უფრო ავტორიტეტული კონსტიტუციონალისტებით დაკომპლექტებული არაოფიციალური ორგანიზაცია, რომელიც ევროსაბჭოს ეგიდით კონსულტაციებს უწევს სხვადასხვა ქვეყნებს საკონსტიტუციო რეფორმების პროცესში. ვენეციის კომისია პირველად საქართველოს სინამდვილეში გამოჩნდა 93-15 წლებში, როდესაც შეიქმნა პირველი სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია და როდესაც მუშავდებოდა კონსტიტუციის დღევანდელი ტექსტი. ასე რომ ვენეციის კომისიის დასკვნა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესა კვალიფიციური ექსპერტების მიერ, დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ მომზადებული დასკვნა, მაგრამ ეს არ არის რაიმე ოფიციალური და სავალდებულო დოკუმენტი, რომელიც ასე ვთქვათ რაიმე იურიდიული ძალისაა. ვენეციის კომისიის ძალა მის ასე ვთქვათ ავტორიტეტშია და ამ ექსპერტების ასე ვთქვათ დამოუკიდებლობაშია. ასე რომ მნიშვნელოვანია ვენეციის კომისიის დასკვნა. ჩვენ ისტორიულად ვენეციის კომისიას ძალიან ცუდ დღეში ვაგდებდით ხოლმე. მოგეხსენებათ, 95 წლის შემდეგ, როდესაც კონსტიტუცია მივიღეთ, კონსტიტუციაში შევიდა 23-ჯერ ცვლილებები. საშუალო დაახლოებით წელიწადში 2-ჯერ გამოდის ეს ცვლილებები. და ევროსაბჭოს წევრობის შემდეგ ჩვენ უბრალოდ ვალდებული ვართ ვენეციის კომისიას გავუგზავნოთ ხოლმე კონსტიტუციური ცვლილების პროექტები. ძალიან ხშირად ხდებოდა ისე, რომ პროექტი უკვე იყო მიღებული საქართველოს პარლამენტის მიერ და მას შემდეგ უგზავნიდნენ ვენეციის კომისიას დასკვნისთვის. იყო შემთხვევები, როდესაც სხვადასხვა ტექსტები მიდიოდა, ინგლისური ტექსტი სულად არ შეესაბამებოდა საქართველოს. ეს მე მგონი ახალი კონსტიტუციის პროექტი. ეს დღესაც პრობლემაა, რამოდენიმე დღეა ვსაუბრობ, ვისაც ეს არ ჯერა შეუძლია შევიდეს პარლამენტის ვებგვერდზე, გახსნას ის სათანადო გვერდები და შეადაროს ინგლისური და ქართული ტექსტი. ამის შესახებ არერთი დისკუსია და დებატი ხომ მაესტროს ეს ეს პრობლემაა, მაგრამ ვენეციის კომისიის ექსპერტებთან ხელი მიგვიწვდება ჩვენც, როგორც ოპოზიციას,
ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც იურისტებსაც, მე ამ შემთხვევაში როგორც იურისტი ასე ვისაუბრებ, ასე რომ ისინი საკმარისად ინფორმირებული არიან და მათი პოზიციები საინტერესო იქნება. არსებობს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ თავის დროზე, როდესაც ვენეციის კომისიის თავმჯდომარე უნდა დაემტკიცებინათ მის პოსტზე, მას საქართველოს ორმა პრეზიდენტმა გაუწია რეკომენდაცია. რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს? საუბარი ედუარდ ჩევარნაძეს და მიხეილ სააკაშვილზე. როგორც ჩემთვის ცნობილია, ეს ასე იყო, როდესაც ვენეციის კომისია ახალი თავმჯდომარის არჩევის საკითხის წინ იდგა, ბატონ ჯანი ბუკიკიოს რეკომენდაცია გაუწია ყოფილმა პრეზიდენტმაც და დღევანდელმა პრეზიდენტმაც. ზოგადად ეს ფაქტი მხოლოდ იმაზე მეტყველებს, რომ ბატონი ბუკიკიო ძალიან ავტორიტეტული და გამოცდილი სპეციალისტია. ის სწორედ 93-15 წლებიდან ადევნებს თვალს ქართული საკონსტიტუციო პროცესს, რეფორმებს. იგი ცნობილი ადამიანია ევროპაში, ასე რომ მე არ ამგონია, რომ მას ამ რეკომენდაციებით რაიმე მიემატა ან დააკლდა ის ისედაც იქნებოდა არჩევა. მაგრამ ბატონო დავით, ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ ხომ არ არის იმის საშიშროება, რომ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ბუკიკიოს მიღებული აქვს რეკომენდაცია მიხეილ სააკაშვილისგან, შესაძლოა ამან არ მისცეს მას საშუალება ობიექტური დასკვნა გააკეთოს? არა, ეს რომ ასე იყოს, მაშინ ქვეყნების პრეზიდენტების და პრემიერებისგან ვენეციის მომავალი თავმჯდომარის კანდიდატურისთვის რეკომენდაციის მიცემა იქნებოდა აკრძალული. იმიტომ რომ ბატონი ბუკიკიოს და ნებისმიერი სხვა თავმჯდომარის მოვალეობა სწორედ ისაა, რომ ასეთ საკითხებში მონაწილეობა მიიღოს. ასე რომ მე ამას გამოვრიცხავ, არ ვიცი, სპეკულაციებისგან ჯერჯერობით თავს შევიკავე, მაგრამ ის რიტორიკა, რაც ხშირად ვენეციის კომისიის მიმართ ისმის თავად მიხეილ სააკაშვილის მხრიდან, მე არ გამოვრიცხავ, ეს იყოს მიზეზი იმისა, რომ ბატონო ბუკიკიომ გადაწყვიტოს დღეს არ ჩამოვიდეს საქართველოში, იმიტომ რომ ბოლო გამოსვლებში მიხეილ სააკაშვილმა თავის ტრადიციულ სტილში ვიხმარ ამ ჟარგონს, ისე გადაუვარგად მოუარა ევროპელ ექსპერტებს. ალბათ ანაკლიის გამოსვლას გულისხმობს. ანაკლიასაც და მანამდეც იყო ასეთი ფრაზები, რომ შესაძლოა ჩაითვალოს, რომ ეს მეტის მეტია, იმიტომ რომ კიდევ მეორე ვენეციის კომისიას არ აქვს არანაირი იურიდიული ძალა მის დასკვნებს. ეს ხალხი არიან ავტორიტეტული ადამიანები, გამოცდილი სპეციალისტები. ალბათ ძალიან ცუდი ტონი იქნება, თუ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს დემოკრატიული პრეტენზიების მქონე ქვეყანა არ გაითვალისწინებს. მაგალითად 2004 წლის 6 თებერვლის ცნობილი ცვლილებების დროს არ გაითვალისწინეს ვენეციის კომისიის რეკომენდაციები, არც დაელოდნენ მათ რეკომენდაციებს და არჩევნების შემდგომ რომ არის ხოლმე ერთი ამბავი, ოპოზიცია კითხულობთ თითქოს ერთ ფრაზებს დასკვნაში, სადაც წერია, რომ არჩევნები არ ჩატარდა კარგად და სწორად, ხელისუფლება კითხულობს მეორე ფრაზებს, რომ თითქოს ყველაფერი კარგადაა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ვენეციის კომისიის დასკვნაც, როგორიც არ უნდა იყოს ის, ხელისუფლების მიერ საზოგადოებას მიეწოდება, როგორც მორიგი წინ გადადგმული ნაბიჯი, და ეს არის ელემენტარული ზრდილობის და დიპლომატიური ეტიკეტის მოთხოვნა, რომ დასკვნები იწყება რაღაც გარკვეული დადებითი მომენტების შემჩნევით. მაგრამ მე მოდის ხოლმე სერიოზული შენიშვნები, კრიტიკა, რომელიც ტრადიციულად იმალება. მაგრამ მედია, თქვენი ეთერი და კიდევ რამოდენიმე ეთერი თუ გაზეთის საშუალებით დაინტერესებული მკითხველი ამ თემაზე შეიტყობს სიმართლეს. თუმცა ასეც დავსვათ საკითხი, რომ 93-15 წლებში ვენეციის კომისიის ექსპერტების მოსაზრებები იყო მართლაც უკიდურესად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოში არ იყო საკმარისი პოტენციალი საექსპერტო, პოლიტიკური და არ ქონდა გამოცდილება. დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ უკვე საკმარისი გამოცდილებას დაგვიგროვდა, ექსპერტებიც ბევრი ყავს, ასე რომ ვენეციის კომისია შეგვიძლია არ დაველოდოთ და უკვე გქონდეს საგნობრივი და სერიოზული მსჯელობა ამ თემებზე. მაგრამ პრობლემა იმაშია, ესაც ხდება და დღეს მსჯელობა მიმდინარეობს, თუმცა რესპუბლიკელები არ არიან ჩართული ხელისუფლებას და კონსულტაციებში და საინტერესო რატომ თქვით უარი ამაზე? სწორედ ამას გულისხმობ, რომ ჩვენ ამ საკითხებში მუშაობას ხელს არავინ გვიშლის გარდა საქართველოს ხელისუფლებისა. იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება კონსტიტუციას ეპყრობა როგორც ყველაზე უფრო დაბალი ხარისხის დოკუმენტს. თქვენ დასაწყისში ბძანეთ, რომ ეს ძირითადი კანონი როგორი იქნება ქვეყნისო. ხელისუფლება ასე არ უყურებს ამ კანონს, რომ ის ძირითადი კანონია. ხელისუფლებამ ეს ძირითადი კანონი 23-ჯერ შელახა. შელახა ისეთი მერკანტილური და ძალიან ვიწრო პოლიტიკური ინტერესების დასაკმაყოფილებლად, როგორიც იყო მაგალითად შარშან დაახლოებით ამ დროს კონსტიტუციაში სპეციალური ცვლილების შეტანა იმისთვის, რომ ერთი კონკრეტული ადამიანი, ბატონი კონსტანტინე გამსახურდია, შესულიყო პარლამენტში. როდესაც კონსტიტუციას ასე ეპყრობა ხელისუფლება, მისი მხრიდან რაიმე სასიკეთო ცვლილებები კონსტიტუციაში არის შეუძლებელი და გამორიცხული. იმიტომ რომ ეს არის მიზეზი იმის, რომ თქვენ არ ხართ ჯერ დღეს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც სააკაშვილმა აგვისტოს ომის მერე
დემოკრატიზაციის მეორე ტალღა გამოაცხადა და ამ ფონზე დაიწყო კონსტიტუციური ცვლილებებზე საუბარი, აქ ცხადა.